ჩართულია უკვე? ჩვენი ლევანი, ჩვენი მერაბა. What up guys, what up? Bolos axti midi. Kai chamodida. Our cameraman, David No Fear, Irisha Fashionista, Tornike Extremal. Midiama şef, midiama. Şef değil, ağaç şef. კარგად გადაუღე. ნახტომები გადაუღე. წვიმებს ვაგროვებ ჯითაში ხრუბლების ღვინოა მოიცა. სამი დღეა პანჯარაში კოდების კინოა Nela. Sadi midi.
მოვიდა. აქ იცალები.